საპატრიარქო ტახტის მოსაყდრის მეუფე შიოს წინააღმდეგ სოციალურ ქსელებში ზოგიერთი აქტივისტის მიერ დაწყებულ კამპანიას ეხმაურებიან პოლიტიკოსები. ისინი აცხადებენ, რომ დაუშვებელია ეკლესიის შიდა საქმეებში ჩარევა და ამ ფორმით გარკვეული პირები შეურაცხყოფას აყენებენ პატრიარქს და მის გადაწყვეტილებას. თავარი აქ არის ერთი რამ, რომ რა თქმა უნდა საქართველოს მომავალი კათოლიკოს პატრიარქის არჩევა. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სინოდის გადასაწყვეტი. და ჩვენ თქვით აქამდეც და კიდევ ერთხელ მე და ძალიან მკაფიოდ დავაფიქსიროთ, რომ ჩვენ მივიღებთ წმინდა სინოდის ნებისმიერ გადაწყვეტილებას და რა თქმა უნდა არავის არ აქვს იმის უფლება რომ ჩაერიოს სინოდის გადაწყვეტილებაში. ყველას ეხება უკრებლივ ყველას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სინოდს მიეცეს საშუალება თავად მიიღოს გადაწყვეტილება. ეს ასეც იქნება დარწმუნებული ვარ და ჩვენ შესაბამისად მივიღებთ ნებისმიერ გადაწყვეტილებას, რასაც წმინდა სინოდი მიიღებს. ვიტყოდი, რომ არავინ არც ერთი პოლიტიკური ფრთის თუ ორგანიზაციის წარმომადგენელი ქართული ოცნების ჩათვლით არ უნდა ჩაერიოს საპატრიარქოს შიდა საქმეებში და მით უმეტეს ახალი პატრიარქის არჩევაში. ეს უნდა მივანდოთ სინოდს და მე მჯერა, რომ სინოდი მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სარგებელს მოუტანს, როგორც ჩვენს ეკლესიას, ისე სინოდს და ისე მთლიანად ჩვენს ქვეყანას. რა თქმა უნდა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც პატრიარქზე მიმდინარეობდა თავდასხმები, ახლა შიოს მეუფე შიოსთან დაკავშირებითაც ჩვენ გვესმოდა არაერთი შეურაცხყოფელი, არაერთი ტყუილი, არაერთი სიცრუე და არაერთი უსაფუძვლო განცხადება წლების განმავლობაში, ბოლო 9 წლის განმავლობაში ეს ყველაფერი მიზანმიმართულად ეკლესიაში განხეთქილების ჩამოგდებისკენ არის მიმართული, რაც თავისთავად ეკლესიის ავტორიტეტის დაზიანებას ემსახურება, მაგრამ ეს ყველაფერი არ გამოსuliet არც ერთ საუკუნის განმავლობაში, არც ერთ ამ ქვეყნის ავის მოსურნეს და რაც თქმა უნდა არც მომავალში არ გამოვა